ომეგა-3 ამცირებს ცუდი ცხიმის დონეს სისხლში, ანუ ტრიგლიცერიდების და ცუდი ქოლესტეროლის, აუმჯობესებს გულსისწრაფთა სისტემის მუშაობას. იგი უმნიშვნელოვანესი არის ტვინის მუშაობისთვის, იმიტომ რომ ჩათვალეთ, რომ ჩვენი ტვინი აგებულია ცხიმისგან. საშენი აგური არის მისი ომეგა-3, განსაკუთრებით DHA და იგი უზრუნველყოფს ტვინის მოქნილობას, მეხსიერებას, აზროვნებას, გუნება-განწყობასაც კი. მას აქვს ძლიერი ანთების საწინააღმდეგო მოქმედება, ამიტომ თუ კი ომეგა-3 დეფიციტში გვაქვს, ანთებითი პროცესები უფრო აქტიურად მიმდინარეობს, მათ შორის სახსროვანი ანთებითი პროცესები, ძვალსახსროვანი პრობლემები, ამიტომ ომეგა-3 არის შეუცვლელი და აბსოლუტურად აუცილებელი ცხიმი, რომელიც გარედან მაღალი ხარისხის თევზის ან მაღალი ხარისხის თევზის ქონის დანამატების სახით უნდა მივიღოთ. მითიც არის და რეალობაც. გააჩნია რას ვგულისხმობ ჩვენ ომეგა-3-ში? თუ კი ჩვენ ვიღებთ მაღალი ხარისხის ომეგა-3-ს, როგორიც არის EPA, ანუ ეიკოზაპენტაენოი მჟავა, რომელიც არის თევზის ომეგა-3, ასეთ შემთხვევაში ნამდვილად მაღალი დოზით მას აქვს დადებითი ეფექტი გულზე და გულსისწრაფთა სისტემაზე. New Nordic, ეს არის სკანდინავიური ძალიან მაღალი ხარისხის ბრენდი, რომელიც ძალიან დიდი ხანია არსებობს, რომლის მიერ წარმოებული ომეგა-3-ც მოდის სწორედ არქტიკული ოკეანის, ანუ ჩრდილოეთ ყინულოვანი ოკეანის ცივი და სუფთა წყლებიდან. შესაბამისად, ის ომეგა-3, რასაც ეს ბრენდი აწარმოებს, ხასიათდება ძალიან მაღალი ხარისხით და მაღალი სანდოობით, არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში და ეს არის ბრენდი, რომელიც იძლევა შესაძლებლობას, რომ ჯანმრთელობა და სილამაზე ომეგა-3 ცხიმების დახმარებით მივიღოთ შიგნიდან, ანუ ბუნებრივად.